გამარჯობა ძვირფასო მსმენელებო, მაყურებლებო. დღეს ჩვენი სტუმარი კიდევ გახლავთ ბატონი ლევან ჭაჭუა, ყოფილი პოლიტპატიმარი და ჩვენი რაც მე განსაკუთრებით მგონია რომ ძალიან დადებითი მომენტია ჩვენ პოლიტიკურ ცხოვრებაში, ჩვენი მოწმუნე მრევლის საზოგადოების ოთხი ხალხის წარმომადგენლის ყველა მოწმუნე არ არის მრევლის სამწუხაროდ და მოწმუნეების ქართველი მოწმუნე მართლმადიდებელი მოწმუნეების წარმომადგენელია შეიძლება ითქვას ჩვენ პოლიტიკაში და ეს მე მგონი უნიკალური შემთხვევა აქამდე ესეთი არ გქონია პირდაპირ ესე რო ყოფილიყო კაცი ეს პირველი შემთხვევა ჩვენ პოლიტიკაში ეს მე მგონი მნიშვნელოვანი მომენტია ქართული დემოკრატიისთვის იმიტომ რომ თუ ჩვენ გვინდა რომ აქ დემოკრატია აშენდეს ან ნებისმიერი რამე აშენდეს ჩვენ ხომ უნდა გვესმოდეს ჩვენს და ჩვენ მეგობრებსაც თუ იმე ჩვენ მეგობარია რომ ანგარიში არის ფთალ შეიძლება ეს მოხდეს ისე რომ არ გაეწიოს ანგარიში ან არ იქნეს გამოყენებული აი ეს უდიდესი უმეტესობა ქართველებისა რომელიც მოწმუნეა მიაჩნია რომ მართლმადიდებელი ქრისტიანია მათ გარეშე ვერაფერი ვერ აშენდება ჯეჯორობით ამ ქვეყანაში ამიტომ ეს პოლიტიკამ უნდა გაითვალისწინოს და პოლიტიკაში ამ ხალხის აზრი ამ ჯგუფების აზრი მათი ინტერესების დაცვა უნდა იყოს ძალიან კმეთად დასახული მე ესე მგონი ალბათ იმ დონემდე როგორც ეს ისრაელშია შეიძლება ეს არ არის გამორიცხული ევროპაში თუ ქრისტიან დემოკრატები აგერ გერმანიაში გაიმარჯვეს არა კოალიციაში მთავრობაში არიან ქრისტიან დემოკრატები ქრისტიანული სახელმწიფოებია ჩვენ რანაირად შეიძლება რომ ეს ამბავი არ და პირიქით რელიგიას ვებზოდეთ ეკლესიას ვებზოდეთ შეიძლება ეკლესიაში ამეთ თუ ტენდენციებზე ვინმე რამე თქვას თუ ესეთი გაჩნდება ან არის მაგრამ მთლიანად ეკლესიას ბრძოლა იყვილებს მოიმტრებს ვინც არ უნდა იყოს მე ესე მგონი აი თქვენ წევან ისრაელი ახსენეთ ესე იგი ყველა თავრობის წევრი არის სინაგოგის წევრი ამავე დროს და ყველა ესე იგი მათ დღესასწაულებში იღებენ რიტუალებში მონაწილეობას ვინმე ადანაშაულებს ისრაელს რომ ეს არ არის დემოკრატიული ქვეყანა და აქ რო ყბადაღებულ თემად გახდა რომ თეოკრატია სავიწყდება ხოლმე რომ ბრიტანეთში ბოდიშვიხტი ვერც ასხვავებენ თეოკრატიას კლერიკალიზმისაგან რა ბრიტანეთში ხომ ეკლესიის მეთაური ქვეყნის მეთაურია იმავდროულად რა ბრიტანეთი არ არის დემოკრატია? კი ბატონო მართლმადიდებლობა არის ისეთი რელიგია რომ მართლმადიდებლობის შემთხვევაში გამორიცხულია თქვათ ეს რაც ანგლიკანური ეკლესიის შემთხვევაში არის კლერიკალიზმს რასაც ვამბობთ ხომ კაცრად აგვაქვს ჩვენთან ამ ურთიერთობას სახელმწიფოსა და ეკლესიას შორის არეგულირებს კონკორდატი ანუ საკონსტიტუციო შეთანხმება ეკლესიასა და სახელმწიფოს შორის სხვა თემა რამდენად სრულდება ეს კონკორდატი და რამდენად ითვალისწინებს გინდაც ყოფილი და გინდაც დღევანდელი ხელისუფლება ეკლესიის იმ უდიდეს როლს ჩვენი სახელმწიფოს მშენებლობაში მაგრამ რა თქმა უნდა მე იმ ფორმატში რასაც კანონმდებლობა ითვალისწინებს ძალიან მჭიდრო კავშირი მექნება ეკლესიასთან გათვალისწინებით იმისა რომ როდესაც ჩვენი საერო ხელისუფლება და ჩვენი სასულიერო ხელისუფლება იყო თბილ ურთიერთობაში და მამაშვილოში და იმ სიყვარულში და პატივისცემაში ამან მოვიტანა ჩვენი ძლევა ისაკვირველი და თამარის და დავით აღმაშენებლის ყველაზე დიდი ჩვენი სახელმწიფოები. ბატონო თქვენ ამბობთ რომ დავითის ბოდიშვიხტი დავითის სახელმწიფო დავით აღმაშენებლის საქართველოს ლომის წილი შეიტანა დავით აღმაშენებლის საქართველოში მისმა მოძღვარმა გიორგი ჭყონდიდელმა და პირდაპირ წერია ისტორიაში რომ ეს იყო როდესაც გარდაიცვალა მემატიანე წერს რომ მისი გზის გამკვალავი მისი თანამებრძოლი და ყოველი მისი საქმის წარმართებელი და მაკურთხეველი კაცი იყო რა გიორგი ჭყონდიდელია და მე ძალიან მიყვის ჩვენ ყავს გიორგი ჭყონდიდელი დღეს ჩვენი კათოლიკოსის სახით რატომღაც დავითისნაირი გამჭრიახი პოლიტიკოსები არ აღმოგვარს საქართველოს. ახარებაში წერია პირდაპირ რომ როცა მტერთან გაქვს ურთიერთობა, კარგად უნდა აწონდაწონო, მისი ძალებიც, შენი ძალებიც უნდა შეაფასოო და თუ შეხედავ რომ ბრძოლასო აზრი არა აქვს, მაშინო ზავზე უნდა იფიქრო რა და ჩვენი კეთილგონიერი მეფეები ესე იქცეოდნენ, როდესაც ხედავდნენ რომ თქვათ პირდაპირ ბრძოლას და ომს აზრი არ ქონდა ხალხს იხდიდნენ, შვილებს აძლევდნენ, ძევლად და თუ
ქვეყანას დაჭირდებოდა საკუთარ თავსაც წირავდნენ და ამის უმრავი მაგალითი. საერო ნათქვამის ვარ ჩვენ ხარ, სადაც არაჯობს გაცლაჯობს. ხო და რა ვიცი, აბა მე ფიქრობ, რომ არ იქნება პოზიტიური ნაბიჯი ბატონი ბიძინას. მას ძალიან დიდი რესურსი ჰქონდა და აქვს იმისათვის, რომ ჩვენი ქვეყანა პატარა სამშვიდობოზე გაიყვანოს. აი პირველი ნაბიჯები გააკეთებინოს. რომ თავის სამშვიდობოს ვიგრძნოთ. რომ თავი ნამდვილად სამშვიდობოს ვიგრძნოთ, ცოტა ურთიერთობების ჩვენ მეზობლებთან დაარეგულიროს, მაგრამ როგორც ჩანს ის დასავლეთის ეწოლას ვერ უძლებს. კარგით, მე ძალიან მინდა ერთი პატარა ციტატი წავიკითხო თქვენი წიგნიდან. იმიტომ რომ ეს სერიოზული საკითხია. დასავლური ცივილიზაციით ჩვენი საზოგადოების დღევანდელი ფანატიკური აღფრთოვანება ძალიან გავს 19-20 საუკუნეების ქართველი ინტელიგენციის დიდი ნაწილის ასეთსავე ბრმა გატაცებას ყოველივე რუსულით. საიდან მოვიდა ეს უცხოთ მოყარეობა, რომელმაც ასეთი დამანგრეველი შედეგები მოგვიტანა. ვინ დანერგა საქართველოში ის აზრი, თითქოს ყოველივე უცხოური მართლაც საუცხოოა. ასეთი აზროვნება ხომ სათავეს მონური ფსიქოლოგიიდან იღებს. დღევანდელ საქართველოში სიტყვები ამერიკელი, ინგლისელი, ფრანგი, გერმანელი უკვე საკმარისია იმისთვის, რომ მათ ყველაფერი დაუჯერონ. ამ მონური ფსიქოლოგიის ხალხისთვის მისაღები ხდება არა ის, რაც სასარგებლოა საქართველოსთვის, არამედ ის, რასაც საქართველოსთვის სასარგებლოდ უცხოეთში მიიჩნევენ. ბატონო, კიდევ ერთხელ თქვა, თქვენ წაიგითხეთ ნაწყვეტი ბატონი ლევან ჩაჩუას წიგნიდან, არა? დიახ, ეს არის საპყრობილეში დაწერილი წიგნი, საპყრობილეში დაწერილი წიგნები ყოველთვის განსაკუთრებული გულწრფელობით გამოირჩევა. ამონარიდი, რომელიც მე წავიკითხე თქვენი წიგნიდან, ძალიან მრავლის მთქმელია. ახლა დღესაც აი საკითხი დგას, ვთქვათ, ორიენტაციის საკითხი, ნატო, ამერიკის მოკავშირეობა, თუ ვთქვათ, რუსეთთან სიტუაციების მოწესრიგება და სხვათაშორის ბიძინა ივანიშვილის მთავარი საპროგრამო გზავნილი ეგ იყო, რომ რუსეთთან ურთიერთობას მოაწესრიგებდა, მაგრამ ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს საუბედუროდ. აი, მე მინდა თქვენი პოზიცია გავარკვიო ამასთან დაკავშირებით. რა ხედვა გაქვთ თქვენ? მადლობა, ძალიან ესეთი აქტუალური შეკითხვა არის. ესე იგი, პირველ რიგში მინდა ვთქვა რა, რომ როდესაც ჩვენ გვაყვედრიან ხო პოლიტიკოსები, რომ ჩვენ დიდი გამოცდილება გვაქვს და ჩვენ მოვაგვარებთ ურთიერთობებს და ჩვენ ნატოში შევიყვანთ საქართველოს და ასე შემდეგ. ჯერ რომელ გამოცდილებაზე არის საუბარი, როდესაც ადამიანები იტყოდნენ, რომ ესე იგი კონსტიტუციაში შეეტანათ მუხლი, რომელიც იტყოდა იმას, რომ საქართველოს კურსი მარადიულად დასავლური უნდა ყოფილიყო. ეს რა უნდა ყოფილიყო? მარადიულად დასავლური კურსი უნდა ქონოდა საქართველოს. ანუ ეს წარმოუდგენელი რამ არის. პირდაპირ მინდა ვთქვა, მე ის პოლიტიკოსი არა ვარ, რომელიც იძახის, რომ მე არც ნატო მინდა, არც რუსეთი მინდა, არც თურქეთი მინდა. პირიქით. ამას რომ კაცი ამბობს, ის პოლიტიკოსი არ არის რა. ჩვენ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ყველა გვინდა, ყველასთან ურთიერთობა გვინდა და მხოლოდ ოკუპანტის ზახილით არ უნდა შემოვიფარგლოთ. იმ შემთხვევაში თუ რუსეთი არის ოკუპანტი, კი ბატონო ოკუპანტია და ჩვენი ტერიტორიები აქვს მითვისებული, მაგრამ რატო არ არის ოკუპანტი, მაშინ თურქეთი, რომელსაც ამხელა ტერიტორია ერთიანი საქართველოს მესამედი აქვს წაღებული დაუკლარჯეთი და თუნდაც აზერბაიჯანი, რომელსაც საინგილოს ტერიტორია აქვს და დავით გარაჯის კომპლექსზეც კი გვედავებოდა ამას წინათ და ლორეტაშირი თქვა სასონხეთს, მაგრამ ჩვენ თუ მხოლოდ აი ესეთი პიარ აქციებით შემოვიფარგლებით, კონცერტებით და ჯაჭვებით და ოკუპანტის ძახილით, ყველა ისინი იქით დარჩებიან და ჩვენ აქით დავრჩებით და უოჯოლად დაუმარცხდებით. ნატოსთან თქვენი დამოკიდებულება როგორია? ნატოზე ვფიქრობ, რომ თვითონ ნატოში არის ისეთი პრობლემები, მოუგვარებელი პრობლემები. მაგალითად თურქეთს და საბერძნეთს ერთმანეთთან სერიოზული პრობლემა აქვს კვიპროსთან დაკავშირებით, ხო? აქტიურად შუაზე არ გაყოფილი ორივე ნატოს წევრი ქვეყანა არის. გერმანიის ტერიტორიები, კენიგსბერგი, დღევანდელი კალინინგრადი ოკუპირებული აქვს რუსეთს და გერმანიას ვერ დაუბრუნებია ტერიტორიები ნატოს წევრ ყველაზე სერიოზულ ქვეყანას და ეს არის ტყუილი, რომ ჩვენ თუ ნატოში შევართ, ჩვენ აფხაზეთს დავუსებს უკაცრავად ცხინვალის რეგიონს ვინმე დაგვიბრუნებს რა. მე ვფიქრობ, რომ როდესაც
რა გზარჩება მაშინ? როდესაც გერმანია დაიპყრო საბჭოთა რუსეთმა, ჯერ ხო წითელი არმია შეუსია და გააძარცვა. გერმანია დაიპყრო თუ გაადავისო? არა, საერთოდ დაიპყრო, იმას აღნიშნავ. შემდეგ სახელმწიფო დონეზე გაძარცვა, იქიდან აყარა ფაბრიკა ქარხნები და ეშელონებით ჩამოიტანა რუსეთში და წეგან ვახსენე კენიგსბერგი საქართველოს ხელა ტერიტორია. საქართველოს გზაზე გითხური, მათ შორის საბაგირო გზა ბაგურია. სხვათა შორის საქართველოს ხელა ტერიტორია არის. არათუ ოკუპაცია მოახდინა ამ ტერიტორიების, იქიდან ეთნიკური წმენდა განახორციელა და გერმანელები გადაასახლა და მავთულხართები კი არა, ბერლინის კედელი გაავლო შუა ქალაქში და აქეთ-იქით მეზობლები კედლის აქეთ-იქით დატოვა, მე ნამყოფი ვარ იმ კედელთან. მაგრამ გერმანია არ შემოიფარგლა ოკუპანტის ზახილით, მიზანმიმართულად იმოქმედა, კეთილგონიურული პოლიტიკა აწარმოა, ჯერდო ოკუპაცია მოახდინა, შემდეგ ბერლინის კედელის დაანგრია. დამფუძნებელიც და დღეს ბატონო, ბოდიშ ესეთი ჩართული შეგითხვათ, ის რაც განხორციელდა გერმანიაში 45 წელს. თქვენ ეს არა კანონზომიერ და უსამართლო აქტად მიგაჩნიათ? არა, ეს ომის კანონზომიერება არის, კი, გასაგებია, მაგრამ მე დამოკიდებულებას ვაპარაკობ რა, ამ შემთხვევაში გერმანელების ოკუპანტის მიმართ. და კეთილგონიურულ პოლიტიკაზე ვლაპარაკობ საგარეოზე რა. ესე იგი, დღეს ყველაზე სერიოზული პარტნიორი რუსეთის ნატოში და ევროკავშირში არის გერმანია. გერმანიამ რუსეთის ფაქტორის გამო გითხრა ჩვენ ნატოში მიღებაზე უარი სხვათა შორის და გერმანია არის ის ქვეყანა, რომელმაც ამერიკას უთხრა უარი, როდესაც სირიაზე დარტყმა იყო მოსალოდნელი ამერიკის მხრიდან. ამიტომ ჩვენ ცოტა გონიურული პოლიტიკა უნდა ვაწარმოოთ და წეღანაც აღნიშნე და ეხლაც ვაცხადებ, რომ რუსეთს აუცილებლად უნდა დაველაპარაკოთ. არა მონური დამოკიდებულება, არამედ თანამშრომლობა. თანამშრომლობა როგორ გესახებათ? აი, ინტერესთა თქვენ წელამდე. რა თქმა უნდა. ინტერესთა შეჯერება თუ მე ჩემი უნდა გავიდა. მე წეღან მეფეები ვახსენე და სულ არ ეხალისებოდა დავით აღმაშენებელს, ჩვენ დიდი თურქობა გავიარეთ მაშინ. და გიორგი მეორემ ფაქტიურად გადადგა და დავითი ავიდა ტახტზე და სულ არ ეხალისებოდა ჩასვლა თურქებთან და ხარკის გადახდა. არც გიორგი ბრწყინვალეს არ უხაროდა მონღოლებთან ჩასვლა, წარმოიდგინეთ, მამა დიმიტრი თავდადებული უწამეს. ბებია გვანცა დედოფალი ხერხემალში გადაუმტვრიეს და ძმა ვახტანგი ასევე უწამეს და მოწამე არის. და აი მთელი ოჯახი გაუწყვიტეს და ჩადიოდა მონღოლებს ესაუბრებოდა ხარკს უხდიდა. თავის ქვეყანას აძლიერებდა, ფეხზე აყენებდა და როდესაც მოძლიერდა ქვეყანა და ფეხზე დადგა, მე უთხრა იმათ, რომ მე თქვენ ხარკს აღარ გადაგიხდით, აბა რა ბიჭები ხართ მობრძანი და წაიღეთო. ანუ კეთილგონიურულ პოლიტიკას ატარებდა. წეღან რო ვთქვი, საკუთარ შვილებს მძევლად აძლევდა. ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ თავისი ქვეყანა ფეხზე დაეყენებინა და ჩვენ დღეს სამწუხაროდ ესეთ მიდგომას ჩვენი პოლიტიკოსების გამო ვერ ხედავთ. ამას რწმენა უნდა და თავდადება უნდა რა. საინტერესოა. და მე ერთი რამის აღნიშნა მინდა, რომ საქართველოს იყო ყოველთვის აი რეგიონში იყო სტაბილურობის გარანტი და აი რაღაც სამშვიდობო ფორმატში შეხვედრების ადგილი იყო რა. თქვენ წარმოიდგინეთ, თბილისში ხვდებოდნენ ერთმანეთს აზერბაიჯანელები და სომხები. თქვათ რუსები და აზერბაიჯანელები, თურქები და სომხები. არა, სამხრეთ კავკასიის ცენტრი იყო საერთოდ ამიერკავკასია. მე შორეულ წარსულზე კი ავსაუბრებ. მეფის ნაცვალი აქ იჯდა. სულ რაღაც 10 წლის წინანდელ ამბავს ვიყო. ხო, მით უმეტ. სასტუმრო მერიოდში იმართებოდა შეხვედრები. ანუ ჩვენ ვიყავით, ჩვენ აი ამ ესეთი მკვეთრი გადახრით ჩვენი საგარეო პოლიტიკის და აი ქართული ანდაზარი გააქეზეს მურია და შეაჭამეს გლებსო რა. ესე იგი დავკარგეთ ყველაზე დიდი რამ, რაც ჩვენ ქვეყანას ჰქონდა რა, გეოპოლიტიკური და გეოკულტურული ხიდის ფუნქცია დავკარგეთ. ამიტომ ყველაფერს გავაკეთებ, რომ საქართველოს ეს ყველაზე დიდი ფუნქცია რეგიონში აღადგინოს და აუცილებლად დაალაგდეს ურთიერთობა რუსეთთანაც და ისევ ის ქვეყანა გახდეს ჩემი ქვეყანა და მისი დედაქალაქი, სადაც შეიკრიბებიან სხვა ქვეყნის კონფლიქტში მყოფი სახელმწიფოების ლიდერები, წარმომადგენლები და ჩვენ ერთგვარი არბიტრის როლს შევასრულებთ მათ ურთიერთობებში. ხო არ მიდის თქვენი გზა მეუმხრობლობისა და ნეიტრალიტეტისკენ? ალბათ ნეიტრალიტეტს დღეს ეძახიან ესეთ ამ ფორმატს. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა გავწევრიანდეთ როგორც ევროპულ სტრუქტურებში, ასევე შეიძლება ხელშეკრულებები გაფორმდეს
მეზობლებთან ურთიერთობები ვიცი, მეზობლებთან რუსეთიც არის გაწევრიანებული ევროსტრუქტურებში, ხლა არ არის მაგის პრობლემა. მოკლედ, ხელისუფალმა აუცილებლად უნდა გადადგას ნაბიჯები იქიდან გამომდინარე, რაც მისი ქვეყნის სტრატეგიული ინტერესების კი ბატონო, აი ეს მსახურება და კითხოთ, თქვენ რომ ძალიან აი რუსეთი დასავლეთ რუსეთთან და კი ვიცი, ერთი წუთი. ესეთნაირად კაცი დაგდებს მოსაკლავად. მე ხშირად ვაბლებ ანალოგიას ქვეყანასა და ადამიანს შორის, იმიტომ ეს ანალოგია, ვალე შენ კარგად უნდა გახსოვდეს, ძველი დროიდან მოდის, ბეზენ ფილოსოფოსებმა დაიწყეს ესა, ქალაქის შესწავლაზე და სამართლიანობაზე ქალაქში ვეკითხებიან სოკრატეს, ერთი კაცის სამართლიანობაზე ლაპარაკობს. ანუ ჯერ კაცის გავარკვიოთო, ჯერ პატარაში გავიგოთ ვიდე დიჩვი. ანუ ამით ხას უსვამს, რომ კაცი და ბუნება აქვს ორივეს. კაცს დასდევენ მოსაკლავად, დასდებს ვინმე, მძლავრი. მასე ბევრად უფრო მძლავრი. აქ ორი გზა არის, ხო? ერთი წახვიდე და ამ კაცს პირდაპირ დაელაპარაკო და აუხსნა, რომ ეგებო არ ღირდეს, ეგებო ეგეგრი არ არის, როგორ ჩვენ გონია, შენი სიმართლე სხვა არის, ჩემი სხვა არის, აბა მოდი რა. მაგრამ ეს ცოტა უფრო საშიში გზაა და არსებობს მეორე, რომ თუ შენ ხავს ასევე მძლავრი, ერთი ორი სამი მეგობარი, შენ სულაც არ გამოჩნდე და ისინი დაალაპარაკო. ან სამივე ერთად წახვიდეთ. არა, თუ არ აქვს, შეიძლება იშოვნო. შეიძლება იშოვნო, ანუ რომელი გზა ჯობია, ეხლა რომელი უფრო გონივრულია. თეორიულად ორივე ეს დამოკიდებული ხო, ამ გაშეშებული გარჩევა შეუძლებელი ეს დამოკიდებული ან ესენი ვინ არის, ამისა ჯენ იშოვნი. ან მიუყვე ყავს. ან ეს რამდენად მოსაკლავად რამდენად ძალიან ჭკვაზე აპრაკად არის თუ ზომიერიკა შეიძლება კი იმასთან ლაპარაკი. ჩვენ რა მოცემულობაც გვაქვს. ხო, ჩვენ რა მოცემულობაზე იქიდან გამომდინარე უნდა ვიმოქმედოთ არა და ვიაზროთ. დიახ. ჩვენ რას ვხედავთ ახლა? ნახეთ როგორი მიდგომა არის ოკუპაციის დროს, როდესაც ფართო მასშტაბიანი აგრესია წამოვიდა რუსეთიდან 2008 წლის ომს გულისხმობ. პირდაპირ ბიჭები, რომლებიც დაჭრილები მოყავდათ გორის ჰოსპიტალში, პირდაპირ აილანძღებოდნენ, რომ ეს რა გვიქნესო რა. ესე იგი იქ მეომრები იყვნენ ესეთი ინფორმირებული, რომ თითქოს ამერიკას და რუსეთს შორის დალაგებულია სიტუაცია და მხოლოდ კოკოეთის ბანდფორმირებები ისგან არის გასაწმენდი ცხინვალის რეგიონი და როდესაც ნახეს რომ ესეთი ფართო მასშტაბიანი ოპერაცია განხორციელდა და დაბომბვა წამოვიდა და მთელი ავიაცია ჩაერთო რუსეთის, ბიჭები მიხვდნენ რომ მოტყუებულები აღმოჩნდნენ და მოყავდათ საწყლები და ზოგი დამწვარი და ზოგი კონცერტებს მართავდნენ რა მაშინ რა და ამას ხო ბევრი მე რისი თქმა მინდა რა ესე იგი მაშინ ჩვენი ის მოკავშირეები და პარტნიორები ვისი იმედიც ჰქონდა თქვენ ვიზეთ საუბრობთ 2-3 კაცი ის ამ ჯარისკაცებს რო ჰქონდათ გულისხმობ დასავლეთს ხო მე ვიცი დასავლეთ იმედი ვის ჰქონდა ქართველებს ჩვენს ხელისუფლებას ხელისუფლებას კი დასავლეთის იმედი ჰქონდა საიდან ვიცი? ნატოსი და ამერიკის. როგორ საიდან სტრატეგიული პარტნიორები ისინი არიან, ხო? და ისინი რომ ხას უსვამენ იმ გარემოებას და მართლაც ვიცით რომ ეუნებოდნენ რომ ამას მუიზამ თორე მარტო დარჩები და ვერ დაგეხმარებითო. დღეს გვატყუებე? ან მაშინ გვატყუებდე? რა ვიცი, შეიძლება ხმამაღლებას რა ვიცი, მაგას ეუბნებოდნენ? როგორ მე წეღან ვახსენე გააქეზეს მურია და შეაჭამეს გლებსო რა. მე არა ვარ დარწმუნებული რომ მაინდა-მაინც მაგას ეუბნებოდნენ. მე ვარ დარწმუნებული, მაგას ეუბნებოდნენ ზუსტად ასეთი ურჩი თუ იყო სააგაშვილი დღემდე რატო იცავე რა ეს. ეს არის ძალიან საინტერესო, მე თეორიულად თქვენთან გავიხსნე, ალბათ ბატონ ლევანს არ დავასრულებ. არ წავართვა დრო თორე კიდე გაგიტყვი. დავასრულებ, თუ შეიძლება, ესე იგი მე რისი თქმა მინდა რომ მხოლოდ აღშფოთებული და შეშფოთებული განცხადებები შემოიფარგლენ და დღეს როდესაც ესეთი რამე ხდება და ხალხს მართლაც აი ესეთი მცოცავი ოკუპაცია და მართლა მავთოხლარტებს უგავენ და სახს აშლევინებენ კაც გლეხს იმის მაგერად რომ ის ფულები რაც თქვა კონცერტებში იხარჯება ჩავიდნენ და იმ კაც სახლი უყიდონ და რაღაც დაეხმარა ესე იგი ეს ევროპული ესე იგი უფლებადამცველები მაგალითად თომას ამერბერგი ჩამობრძანდა და ესეთი განცხადებას აკეთებს რომ საქართველოში არის ისლამოფობიის და ჰომოფობიის პრობლემა რა ესე იგი იმას ვერ ხედავს იქ ადამიანის უფლებათა დარღვევებს და საკმარისი იყო ეს განცხადება გაეკეთებინა რომ მეორე დღეს ჩვენი ჯარისკაცები დაამწყრივეს შეიყვანეს მეჩეთში ფეხზე გახადეს ქუდები მოხადეს თავზე დასხეს ხალიჩებზე და მოლას ქადაგებას მოასმენინეს ჰამერბერგს ეს სხვა რუთქვია არა ჰამერბერგს ეს არ უთქვა ისლამოფობია თქვა რა ჩუმად უთხრა ალას ჩვენმა ხელისუფლებამ დაუმტკიცა რომ ჩვენთან ისლამოფობია არ არის აი ეს წეგან ბატონმა ვალერმა რომ ამოიკითხა ამონარიდი წიგნიდან სანამ
მე დარწმუნებული ვარ, რომ მინის სულაც არ უნდოდა და არ ეპიტნავებოდა ხტითონ ფეხშიშველი იდგა იქ მეჩეთში. მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი ხელისუფლება ვერ უძლებს დასავლეთის ზეწოლას. დავით აღმაშენებელს მიბაძა სალოცავად მეჩეთში. არა, დავით აღმაშენებელი მეჩეთში სალოცავად არასდროს არ შესულა, ეს არც ერთ სალოცავად არა, ისტორიულ წყაროში არ წერია, არის ორი ფაქტი მოხსენიებული ისტორიაში. ერთი არის, როდესაც განჯის ყაც ეკამათა თეოლოგიურად და დაუმტკიცა მართლმადიდებლობის ჭეშმარიტება და მეორეჯერ, როდესაც ანისია იყო და მაშინ მისგითად გადაკეთებული ეკლესია, რომელიც ბერძენთა დედოფალს კატრონიტეს ჰქონდა აშენებული, ის თავიდან აკურთხებინა როგორც ტაძარი და მივიდა და დედოფალს საფლავში ჩაჯზახა პირდაპირ, რომ გიხაროდნენ დედოფალო, რამე თუ ღმერთმა იხსნა შენი სახლი დამასაკავშირებით გვატყუებენ, ბატონო. რასთან დაკავშირებით? რომ დავითი შეგნებულად ესწრებოდა სხვა კონფესიების წირვა. მე გეტყვით და ერთი არის კაც მოყვარეობა და მეორე არის რჯულშემწყნარებლობა რა. კაცთმოყვარეობიდან გამომდინარე დავითმა უთხრა ქართველებს თბილისში, რომ მოდით რა იმ უბნებში, სადაც ცხოვრობენ თქვათ მუსლიმები, ღორს ნუ დაკლავთ. ნუ მე აყენებ ჩეურაცხყოფას და ეს ბუნებრივია, ეს კაცთმოყვარეობიდან გამომდინარე არის, მაგრამ სხვა არის ჯგუფთმოყვარეობა. ჩვენ უნიკალური ძეგლი გვაქვს შემორჩენილი სინანული გალობანი სინანულისანი დავით მეფის, სადაც წმინდა მეფე ესეც სიტყვებს ამბობს, ბევრი ცოდვა ჩამიდენია, მაგრამ არასდროს არ მიღალატია იმ შენი სარწმუნოებისთვისო ქრისტეს მიმართავს, რომელიც მასწავლებს ღვთისმეტყველთა შენთავ და არასდროს ცრომერთების მიმართ არ მიდრეკილა ჩემი გონებაო რა. ამიტომ ესეც მიზანმიმართული ტყუილია, როდესაც წმინდანებს აბრალებენ, თითქოს ისინი სხვა რელიგიებს იწმარებდნენ, სხვა რელიგიის მიმდევარის შეწყმარება. ანუ შენ უნდა გიყვარდეს ადამიანი, მოყვასი. მაგრამ მოყვაში ცოდვას ხო არ შეიყვარება რა. შეიძლება გებრალებოდეს თქვათ ნარკომანი, ლოთი, როგორც ადამიანი, მაგრამ შენ და შეიწყარო ის ადამიანი ყველაფერი გაუკეთო. მაგრამ არა ნარკომანია. მაგრამ არა ნარკომანია და ლოთობა, ხო? აი ესეთი მიდგომა ქონდა წმინდა მეფეებს ჩვენსაც და იმიტომ მოვედით დღევანდლამდე. კარგით, მივცეთ საშუალება, დიდი ხანია ველოდება მაყურებელს. ისმენ ყურებელ. ბრძანეთ. გამარჯობა ბატონო ვალერი. მოგესალმებით ბატონო გია. გამარჯობა. დიდი მადლობელი ვარ. მარტო მე და აი ჩემს გარშემო ვინც არიან. გიყურებ და სასაულია მოკლედ. აი ასეთი პიროვნება, როგორც ბატონი ლევან ჩაჩოვა, მე პირველად ნახე ახლა მაგი ტელევიზორში, რომ ასე გაშალა თავისი პროგრამა არ წარმოუდგენია, მაგრამ საქართველოს არ დაიღუპება რა კი არსებობა ლევან ჩაჩოვასნაირები და კიდევ მე დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი ადამიანები ძალიან ბევრია საქართველოში. ნამდვილად ბევრია, ჩემზე ბევრად უკეთესი ადამიანები. ფისმადლი. ბატონო ვალერი, თქვენ რო ადამიანს მიეცით საშუალება, კახეთიდან გირეკავთ. მერთხან დაგლოცოთ, დიდი მადლობა. ბიძინეევაში ივანიშვილმა კარგი საქმე გაგიკვეთა, რო აღარ გვეშინია და შვიდად გძინავს, მაგრამ სამაგიეროდ აი ესეთი შეგრძნება აქვს ხალხს, რომ იმათ ხო გაგვიკეთეს პატარა ცოცხები ნაციონალებმა, ამა ძალიან დიდი ცოცხი გაგვიკეთა ის იმედები, რაც ჩაგვისახა ჩვენ თავში და წმენდა მოხდა დიდი ცოცხი გავთხარა უკან, აი კახურად გეუბნები პირდაპირ და დიდი ბოდიში ამ სიტყვისის და კარგად ძანდებოდი. მოვლენების გასწრება იქნება ესეთი ხელჩაქნება ყოველჯერ. არც არის კარგი. მე ღმერთის იმედიც ვიქონიოთ კაცო, ხო? ქართველები ვარ და ყოველთვის ბოლოს არსებობს ხალხი და არსებობს საზოგადოებრივი განწყობილებები, ხო? ოცნება სხვა არის, იმედი სხვა არის, იმედი უნდა გქონდეს. არა, ისიც ხო ვიცით, რომ არიან ძალები, რომელსაც უნდათ, რომ ეს განწყობილები გავცელდეს, რომელთაც აწყობთ ესა და რომელიც მაგრამ არავინ არ ამბობს, რომ სამთავრობო შეცდომები არ დაუშვა, შეიძლება თვითონ პრემიერ-მინისტრმაც მე ცით არის შეუმსთარი არ არის, ჩვენ უნდა გამოვიდეთ ამ ბელადომანიის ამ სინდრომიდან. ბატონო, რა ეშველება ქართულ ეკონომიკას? ჩვენ ხო მარტო ტერიტორიულად არ ვართ დანგრეული, ეკონომიკას დანგრეულია. თუ ჩვენთან მონოპოლია არ დასრულდა და საშუალო ფენა არ შეიქმნა, ჩვენ ვერაფერს ვერ მივახცევთ. ძლიერი საშუალო ფენის გარეშე რამე ნიშანი გამოჩნდა ამ ერთი წლის განმავლობაში? მე ვფიქრობ, რომ ამ კუთხით ბევრი ვერაფერი ვერ გაკეთდა, ისე ვის ბიზნესმენები ფლობენ იმ მონოპოლიებს,
რომლებიც ნაციონალური მოძრაობა. ახლა ბიზნესმენებს ყوار ჩავანაცვლება ხო მათი? არა, ვერ ჩავანაცვლებთ, მაგრამ მე ვფიქრობ, მაინც ანტიმონოპოლიური სამსახური, რომელიც გააუქმა ნაციონალურმა მოძრაობამ შესაქმნელია და საერთოდ როგორ არის იცით, როდესაც შენ ქვეყანას უჭირს და შენი ხალხი მაწვნის ქილებით რიგში დგას, რომ უფასო სასადილოში ცხელი კერძი მიიღოს და ბოდიში და ნაგავში იქექება, კაპიკია შენი ქონების ფასი ამ შემთხვევაში. და როდესაც შენი ქვეყანა კეთილდღეობაშია, შენი ხალხი, მაშინ შენი ქონებაც ეროვნული სიმდიდრეა და მე ვმართავდი ჩვენს ბიზნესმენებს, რომ უფრო მეტი გაეკეთებინოთ ჩვენი ერისთვის და ჩვენი ხალხისთვის რა. განსაკუთრებით მათ, ვინც აი ამ გაჭირვების ჟამს იშოვეს ფული საქართველოში. მით უმეტეს რომ ისიც ყარი ბატონო რომ ბევრი ბიზნესი მე დარწმუნებული ვარ არის სხვები აცხადებენ რომ ჩემი ქონება აქვს მიტაცებულიობა არა ესეთი განცხადება 1000-ობით არის ხო იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ქვეყანას ეყოლება თავისი ხალხის თავისი ერის მოყვარული და ღვთისმოშიში ხელისუფლება ამას წინათ განვაცხადე და ეხლაც ვიტყვი 4 მილიონი კაცი ჩვეულებრივ ბრენდებს ყავთ თანამშრომლად და მშვენივრად აცხოვრებენ და კეთილდღეობაში არის ის ხალხი ჩვენი მარგალიტივით ქვეყანა ნამდვილად არ იმსახურებს იმას რომ ჩtildeოელი მეზობელი ეთახვებით არ შეუძლებელი არ არის ეს და არ ძალიან საბარგო თვითმფრინავებით ერეკებოდეს რუსეთიდან ჩვენ მოქალაქეებს და დასავლეთში უამრავ ფულს ხარჯავდეს ქართველი რომ ჩავიდეს და ბოდიში და ლოგინად ჩავარდნილ ადამიანს მოუაროს რომ შემდეგ აქეთ თავის ლოგინად ჩავარდნილ მშობლებს დაეხმაროს რამეთი და ეს უნდა დამთავრდეს რა აი ფონდი შეიქმნა საინვესტიციო თორსები 6 მილიარდის კაპიტალით. ბატონმა ბიზნესამ თავისი 1 მილიარდი ჩადო ამ ფონდში. მე პირადად მგონია რომ ეს რაღაცა სერიოზული ნაბიჯია გადადგმული იქითკენ ეკონომიკა აღორძინდეს და თქვენ მაგრამ მან თავისი ძალიან დიდი საშიშროებაა ერთის მხრივ, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ თქვენ თანაინვესტირების ფონდს გულისხმობთ ალბათ. მაგ ფონდის პრეზენტაციაზე, ესე იგი პირდაპირ ამერიკის ელჩმა გააკეთა განცხადება, რომ თუ არ იქნა გადახედილი კანონი, რომელიც მიწების გაყიდვის შესახებ. მიწების უცხოელებზე გაასვისების შესახებ მიიღო ჩვენმა პარლამენტმა, ერთ-ერთი რა თქმა უნდა პოზიტიური ნაბიჯი იყო ჩვენი საკანონმდებლო ორგანოს მიერ ეს მიღებული, რომ შეჩერდა უცხოელებზე მიწების გასხვისება, მაგრამ ამერიკის ელჩმა სამწუხაროდ პირდაპირ მოუწოდა როგორც ფონდის ხელმძღვანელობას, ასევე ჩვენს მთავრობას, რომ გადაიხედოს ეს კანონი და თითქოს ეს ხელშეუშლის ინვესტიციებს იმ შემთხვევაში თუ უცხოელებზე არ გასვისდება. ამერიკის ელჩის მოწოდება რომ ბრძანებას ნიშნავს ეს ყველა მისცემა. ხო და სამწუხაროა რა, აქედან ესე იგი იმიტომ თქვი წეგანო სახიფათო შეიძლება იყოს იმასთან ერთად რომ შეიძლება ბევრი სიკეთეების მოუტანოს ამ ფონდის ჩამოყალიბებამ. ჩვენ ხედავთ აქედან ჩვენი ჩtildeოელი მეზობელი პირდაპირ ძალით მოდის და მეორე მხრივ ხედავთ დასავლეთი რომელიც ფულით მოდის. და თუ ჩვენ არ გვეყოლება ხელისუფლება რომელსაც თავისი ქვეყანა ეყვარება ძალიან გაგვიჭირდება როგორც ფიზიკურად ასევე სულიერად. ამიტომ მე პირდაპირ მინდა ვთხოვო ჩემ ხალხს რომ უფრო სიღრმისეულად დააკვირდნენ მოვლენებს, პროცესებს და ლევან ჩაჩუას ფაქტორი აქ ნაკლებ მნიშვნელოვანია ქართული იდეას დაუჭირო მხარი. მოგცეს საშუალება რომ ახალი სახეები შევიდნენ პოლიტიკაში და მე ვპირდები რომ არ გაუცრუებ, მათ იმედებს თქვენ ბრძანეთ რომ აი უნდა უყვარდეს ხელისუფლებას. შეიძლება უყვარდეს კიდეც, მაგრამ მაინც ვერ გააკეთოს საქმე, იმიტომ რომ საქმის გაკეთებას სიყვარული არ ყოფს. აი მაგასთან დაკავშირებით წაგამატო რაღაცა. დავამატო შენა თქვამს რომ მნიშვნელოვანი ტერმინია და ტერმინოლოგია აი ბატონ ლევანი როგორც საუბრობს, აი რაც თქვა ნახეთ, ჩვენი ხალხი უფრო კარგს იმსახურებს, უფრო მეტს იმსახურებს. ეს განცხადება მაინც და მაინც ახლა 10 პრეზიდენტობის კანდიდატის სხვანაირ განცხადებას არ იტყვის, რომ ჩვენი ხალხი ბნელია და არაფერს არ იმსახურებს, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით, რომ როცა ისინი პრეზიდენტობის კანდიდატები არ იყვნენ, ან სხვანაირი ქვეტექსტით საუბრობდნენ. ან მათ დაახლოებით ხო ხდებით საქართველოს, ესე არ ფიქრობენ უმეტესობა მათგანი.
ოჩხოში წამყვანები შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ესე არ ფიქრობენ, ბევრი საფუძველი გვაქვს, რომ ესეთი საფუძვლიანი ესე გონივრული. ამიტომ მე მგონია პრეზიდენტობის კანდიდატებს არჩევნების წინ კი არ უნდა მოусმინოთ. იქამდე რა აქვთ ნათქვამი? იქამდე რა აქვს და რო ამოვიღოთ მართლა. არა, მხოლოდ ეხლა კიდევ ნაცხოვრები. ჩვენ ხვალ იმის თუ ვინმე ვარ დაგუბრუნდა და არ ვიტყვი. მაგრამ შეიძლება ამოვიღოთ პრეზიდენტობის კანდიდატობის ციტატები, სადაც ისინი ქართულ ხალხზე სულ სხვა რამეს ლაპარაკობენ და მე დარწმუნებული ვარ. ესე მგონია რატომღაც, დარწმუნებული ვერ ვიქნები. და მგონია რომ დიდი ალბათობით რომ ბატონ ლევანს ესეთ რამეს ვერ უპოვნით და ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი ბატონო რა ციტატებს გულისხმობთ? აი რომ ქართულ ხალხზე სულ სხვა რამეს გულისხმობენ, უკეთეს და კარგს იმსახურებენ, ბეგით ცუდს იმსახურებენ იმათი ჭკუით. აი ესეთ ციტატები რომ ქართული ხალხი ბრელია, ცუდია და უფრო უარესზე იდიოტი და დებილია. ამ რა ციტატებსაც ვიტოვნით, მაგრამ ვერ მომთხოვთ რომ ეხლა ეს მეუბნებო და დაგვირალდება სხვა. არა, ბატონ ლევანს აგერ წიგნი აქვს და აქ არა, ნუ აგერ შეიძლება თქვას რომ კაცი ბავშვობაში რაღაცას ამბობდა და მე გაიზ სხვანაირად შეხედა ხო არის ეს რამე მე მგონია ვერ უყურებთ. ვერც ბავშვობაში შეიძლება ადამიანს რაღაცა ეშლებოდა და არის ესეც. შენდობა ითხოვა შეინანა და გამოსწორდა მაგას მივესალმებით პირიქით, მაგრამ არ არის გამოსწორდა მე მინდა ორიოდი სიტყვით. სამწუხაროდ მარტო ლაპარაკი არ შველის. ხო, მარტო ლაპარაკი რამდენად საქმეც უნდა წარმოგაჩინოს. ეხლა რა თქვენ მე 5 წუთი დარჩება შეიძლება გაითიშოს, ამიტომ ხო, გასაგებია, მაგრამ რომ არ დარჩეს. მე ვცდილობ ხოლმე რა აფეა თქვა, აი რუსეთს დღეს აფეა მეთქვია. ამიტომ თქვენ რომ ამბობთ ამერიკაზე რაღაც საშუალებაც უნდა მოცემთ თქვა, ამერიკის ელჩის ბრძანებად, ნათქვამი თუ ვინმეს ბრძანებად მიაჩნია, ხელისუფალთან ხალხს რა მიაჩნია, ამას ერთია, ყველა ხალხი თავისუფალია. როგორ მიიჩნევს ეს მათი არჩევანია. თუ რომელიმეს ჩვენ მთავრობის წარმომადგენელს ბრძანებად მიაჩნია უარესი ემორჩილება, ჩვენ ხო გავიარეთ ეს სკოლა, რომ ჩვენ გვარწმუნებდნენ, რომ კაცო სავალუტო ფონდმა თქვა და სავალუტო ფონდი მე გავიგეთ, რომ სავალუტო ფონდის ნათქვამი შეიძლება საერთოდ გააგზავნო რუსები რო იტყვიან 300-დან 300-ზე და ასე შემდეგ. ეს იმათი ნათქვამი კი არ არის კანონი. ვიღაცა ჩვენი მთავრობის ვიღაც წარმომადგენლებს უნდათ რომ ეს კანონი იყოს. გააწმუნებთ რომ არა თუ ამერიკის ელჩი, ამერიკის პრეზიდენტიც კი კანონის ფორმით საქართველოსაც ამ შეიძლება ეს არის დიდი დანაშაული მათი სხვა შორის, იმიტომ რომ გარკვეული უფლებები აქვს როგორც მეკავშირეს და პარტნიორს. მეკავშირეს და პარტნიორს სერიოზულად შეუძლება ურჩიო რამე. როგორც იმან შენ, ასევე შენ იმას, იმიტომ რომ აქ ზურმაწონაზე არ არის თუ პარტნიორი და მეკავშირე ხარ, ექვია ეს სახელი და შენ შეგიძლია ურჩიო თუ თავი გაქვს და ჭკვა გაქვს და სხვა შორის ესეთი მეკავშირეს და პარტნიორს საქართველოს ამ ჭკვა და თავი რო კონდეს საქართველოს ხელისუფალს უფრო მეტი წონა იქნება სოფლიოშიც და მისი მეკავშირეების და პარტნიორების თვალშიც. კი ბატონო, მაგრამ აი თუ საქართველოს პარლამენტი მიიღებს იმ კანონს, ანუ იმ ცვლილებას, რომელიც უგარნახა თუ მოუწოდა ამერიკის ელჩმა, მაშინ რას ეთქვით? ეს იმას ნიშნავს, რომ საქართველოს ეს იმათვის არის კანონი და გარკვეულწილად იმას ყველაფერი, აბა ჩემთვის არ ყოფილა. როგორც მე ერთხელ გითხარით, რომ რუსეთი რო ამერიკის შეერთებულ შტატებს ეყელყელაება, პუტინი რაც პრეზიდენტი გახდა და ყველა ნაბიჯებს იმას რა ქვიან, სარმას უდებს. იქ რო წესიერი კაცი, სხვანაირი კაცი რო იყოს, სხვა პოლიტიკის გამტარები, რუსეთს არაფერი არ გაზდია მათ წლის განმავლობაში. არავითარი ძალა არ მომატებია, არც უხეში ძალა და არც რბილი ძალა, როგორც დასავლეთში ამბობენ. მაგრამ ამ რუსეთის ძალის მატება იმ ლიდერების სისუსტეში. თუ არ გათიშულა, არ გათიშოთ, დიდხანს მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ არ უნდა გავაქციოთ საქართველოს რუსეთ სატელეფონო ზარი არის. რა თქმა უნდა, არ უნდა გავაქციოთ, ყველაფერი უნდა ვქნათ. ერთ ქვეყანაში და მეორეში ჩვენი ინტერესები აქ არ არის მარტო ხმლის ქნებაზე ლაპარაკი. არა, მე არ ვსაუბრობ იმაზე, რომ ჩვენ ანგარიში არ გავუწიოთ სოფლიოში რეალურად. თუ რამეს, ეხლა ორი აზრი არის, რომ ჩვენ ხელისუფლებას კოოპერაციისკენ უბიძგებენ. ოდიშვიხთი რა და აი მაგრამ რა გააკეთა ხელისუფლებამ, რომ ამის საწინააღმდეგოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში. გარწმუნებთ აფერი არ გაუგებთ. მაგას ვსაუბრობ. სერიოზულად. ჩვენ ესე იგი აუცილებლად უნდა გავუწიოთ ანგარიში. სოფლიოში არსებულ სერიოზულ ძალებს, სხვა შემთხვევაში ჩვენი პოლიტიკა ავანტიურისტული ხასიათის. ანუ სიგიჟე იქნება, მაგრამ ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ ჩვენი პოლიტიკოსების უმრავლესობას არ გააჩნია მყარი მსოფლმხედველობა და ღირსების განცდა და ხშირად ის იდეოლოგიური ნასოფრალი შემყურეთ რჩებიან. ეს უნდა დამთავრდეს ჩვენ პოლიტიკაში თორე პარტნიორებთან და მე კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენი მეფეები სულ არ ეხალისებოდათ, რომ ჩადიოდნენ და ისეთ რაღაცას აკეთებდნენ, შულს უთუხებდნენ, ძევლად საკუთარ სიცოცხლეს წირავდნენ, მაგრამ უნდა გიყვარდეს შენი ქვეყანა რა. ჩვენ ორივე გვაქვს, რა თქმა უნდა, ჯობს სიცოცხლესა ნაზახსა, სიკვდილის სახელოვანიო და სადაც არა ჯობს, გაცლა და ჯობსო. ორივე ქართველი კაცის ნათქვამია.
ესე იგი ამერიკის შეერთებულ შტატებს არ გაუწიო ანგარიში, ეს იგივე იქნება რუსეთს რომ არ უწევ ანგარიშს და იღებ მომაკვდინებელ შედეგებს. ამიტომ კვეთრი გადახრები არც ყველას უნდა გაუწიოთ ანგარიში, მაგრამ უნდა მოიძებნოს ეს პოლიტიკა. კიდევ ერთი რამე, რასაც ჩვენ სისტემატიურად გახასიათებს, ალბათ ამას რა თქმა უნდა ჩემი დამსახურებით იოლად ვერ გადაეჩვევი. რუსეთი და ამერიკის შეერთებული შტატები ორივე სახელმწიფო, ერთანაირი ბუნების სახელმწიფოები არ არიან. ისე როგორც ორი კაცი ძალიან განსხვავებული, კარგი და ცუდი არ არის ერთანაირი. ამერიკის შეერთებული რუსეთში პოლიტიკა ფორმირდება ზევიდან ქვევით. პუტინი წვეთს, ან რა ვიწრო წვეთს, ისევე როგორც სააკაშვილის დროს იყო, გადაწყვეტილება მიღებული არა. რაც შეეხება პოლიტიკას, რომელიც არის თქვა საქართველოს, ამიერკავკასიის, ბალტიისპირეთის, გინდა გერმანიის, იქ წონიან, ჭრიან და წვეტავენ. ამერიკის შეერთებული შტატები ესე არ მუშაობს. ეს არის რო ამბობენ თავისუფალი ქვეყანა, ეს ხუმრობა კი არ არის. მუშაობენ სულ სხვანაირად. შენ უნდა დაიწყო ქვემოდან, თუ გინდა პოლიტიკა, შენი ქვეყნის პოლიტიკა რო ფორმირდებოდა. ძალიან მარტივად რო თქვა, როგორც პოლიტიკა შეიძლებოდა, თქვა საბურავების ჩამოტანა, გოსპლანი რო გამონაწილებდა საქართველოს რაღაც ამდენ 1000 ყვაჭი თუ იყო იმის საბურავებზე მიმაგრებული კაცი, წავიდოდა იქა და გოჭებით, იმეებით, ამეებით და კიდე ფულებით იმ საბურავებში შეიძლება ორჯერ მეტი ჩანს და მოაკლებდა ჩიტას, ან სასონხეს და მოიტანდა აქ. ამერიკის შეერთებულ შტატებთან რანაირი ანალოგია ხა გოჭებით და იმით ვერაფერს ვერ იზრდა, მაგრამ არსებობს მეთოდი, რომ შენ რაც გინდა, ამერიკის შეერთებული შტატები, ჩვენ თუ ფიქრობთ, რომ საქართველოზე twin სიჩქარით აქვს და ფიქრობს ეხლა რომ ელჩს რა უთხრას, ელჩმა ის თქვას, მე არაერთი მაგალითი მომიყოლია, რომ იერახში ომი იმიტომ დაიწყო, რომ ელჩმა წამოაღრანტალა რაღაცა და ეს წამოაღრანტალება შესული ამერიკის დიპლომატიის ისტორიაში როგორც შეცდომა, ქალი იყო ის ელჩი, ქალობის გამო კი არ მოვიდა ეს შეცდომა. ამას კი არ ვამბობ. ისეთი რამე უთხრა სადამ ხუსეინს, რომ ხუსეინმა ჩათვალა ამერიკა არაფერს არ მეტყვის, თუ შევალ ერაყში ომს დავიწყებ, იმაში კუვეიტში. ამისთვის ამ ხაზს არავის არაფერი არ უთქვია. მოკლედ ჩვენ და რო ემუშავა ვინმე სულ სხვანაირ რამეს იტყოდა, გამიგე? უნდა ყავდეს კარგით, მაგრამ ბატონო უნდა ვიმუშაოთ იქა. ვიმუშაოთ რომ მეტი საბურავი წამოვიღოთ. ბატონო გია, ჩვენ არ მუშაობთ, ილაპარაკეთ. ის არ წყვეტავს. ბატონო გია, მომისმინეთ. გოსპლანი არ არის. ახლა ილაპარაკეთ. აბსოლუტურად არაფერი საჭირო არ იყო, იმიტომ რომ არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. ზევიდან ფორმირდება, ქვევიდან თუ გვერდებიდან. არა. ეს მათთვის აქვს მნიშვნელობა. ჩვენთვის რა მნიშვნელობა? ჩვენს მიმართ. როგორ არა? ჩვენთან დაკავშირებით პოლიტიკა ხომ აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებს? რა? ჩვენს მიმართ, საქართველოს მიმართ, კავკასიის მიმართ, ამერიკის შეერთებულ ძალიან დიდი შეცდომა, ეგრე ჩვენ გვექონა პოლიტიკა არა აქვს. პოლიტიკა თუ აქვს ძალიან ამორფული ხშირად და ის პოლიტიკა როგორ ხორციელდება კიდევ საკითხავია. მე გეუბნებით რომ ძალიან მაგალითად ამ 9 წლის განმავლობაში ამერიკის ინტერესები ამერიკელების მიერვე შებრალული იქნა აქა და არ იქნა ჯეროვნად დაცული. და ეს რაში გამოიხატება არერთხელ მithქვი. კარგით, კი ბატონო. მოკლედ რო თქვა ჩვენ ყველა სულ რამდენიმე წამი თქვენი ასე ვთქვათ ბოლო სიტყვა რა გინდა თქვა. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ მომეცა საშუალება ჩემი ხედვების წარმოდგენისა ქართო აუდიტორიის წინაშე, იმიტომ რომ აქტიურად ახალი სახეები დაბლოკილია, ანუ არ ხდება გადახალისება პოლიტიკური ველის და ეს ძალიან ცუდი არის და მინდა ჩემ ხალხს კიდევ ერთხელ მიმართო და უთხოვო რომ ძალიან სიღრმისეულად გაანალიზონ რა პროცესებთან გვაქვს საქმე და გააკეთონ არჩევანი ეროვნული იდეოლოგიის მხარეს. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა სუმრობისათვის.